Argebo braulerebo tkventan aris Temurguaradze, es aris Temurguaradze da tkventan aris kidev Tako. Mieso. Hai. Battle Pass-i davamtavret dges, me da Takom. Takom, svatashoris tsarmoidginet Takom daiqo Brawl Stars-i, anu mero video gadavighe magis mere 3 dges mere, ra? Bolo tsina video rats iqo, kho? Da imis 3 dges mere da chemze adre damtavro, kai erti kveris tin damtavro, mengoni Brawl Pass-i zustad ar maxsos. 10 დღეს უკან დაჟე და ეხლა თაკოს აქვს 2520-ი, მე მაქვს 2657. იმენა დამეწია ყველანაირად, მაგრამ დღეს გავხსნით დარჩენილი მეებს, რა ქვია, აჯანავა ქვია, ბოქსებს, ასე ვთქვათ. პირველი გვაქვს Brawl Box-ი, ის რომ დავიწყოთ, რა ვიცი, გავხსნათ. ხოთ რა მოგვივა. თაკო, პირველად ხარ. რო რა სიტყვი Brawl Stars-ზე? ჩემ წელი თამაშია უბრალოდ. შემთხვევი არის, იმიტომ რომ საუთხარი. ხო, თუჯის ბრალი არის, რეალურად თუჯიმ დაგვაწყებინა. მოკლედ პირველ ბოქსში არაფერი არ მოვიდა. ოკეი. დღეს ვითამაშებთ ასევე, რავი, ჯემ გრაბი მინდა რომ ვითამაშო, იმიტომ რომ წინაზე რაღაცა ეს რა ქვია მაგმოც. ფეროხში რა თამაშობთ ხოლმე, დუოს. შოუდაუნი, ხო? შოუდაუნი არ მინდა რა დღეს, იმიტომ რომ წინაზე უკვე იყო. და ჯემ გრაბზე თან კიდე სხვანაირად ჩანს ყველაფერი რა, ეკრანზე, ანუ არ ამცირებს ეკრანს ყველაზე ხარ. რინგს არაკეთებს იმენა, მაგრამ ჯერჯერობით არაფერი არ მოგვიგდო ისეთი. თაკო, მანამდე შენ მაიცავ, ნახეთ თაკო ვინ დაითრიათო. ხედავთ? იმენა ლეგენდარი. Mă gândesc la legendarul Brawler, iar Sahili ar maxos magogos. Este Amber. Amber, ho? Amber. Amber! Hat, e anat. Ragați ai Bitcoin, că masa ulet halhoro, anu rodis amogdis Brawler, iar rodis un elod de Brawler, sau ragați raudenobis coine bi un amogivide. Sa se tot cu mere, eu pro are simi șansi, ro raimi amogivide. Ținaze, kide, uelas gagi cuertat, tu rogorm conda. Როგორ მქონდა ესა რა ქვია იმას დაინამაიკი 2000 თასამდე. ვეძებე, ჩავეძე, იმიტომ რომ მე თვითონაც გამიკვირდა საიდან მოითრა ვაფშე დაინამაიკი ჩემს აკაუნტში და აღმოჩნდა რომ თურმე ვინც ბეტა ვერსია ითამაშა, ანუ გამოსვლამდე ვინც ითამაშა Brawl Stars-ი, იმათ აჩუქეს თუ რაღაცა ეგეთი იყო რა. Battle Pass-დან ამომიგდო მე პირადად. შენ Battle Pass-ს? აბა მე საიდან? შენ Battle Pass-დან ამომიგდო სავარაუდო. და მაშინ რატო უკვირს ხალხს? ვერ გავიგე. არ ვიცი, მაგრამ ძალიან ცუდად მიდის box opening-ი, ჩემოკარგებო, არაფერი ვაფშე ჯერ არ ამოუგდია. იმიტომ რომ მე ხარ მითამაშია მანამდე პირველი არის. ანუ შეთეს პირველი არის. ანუ მეც გამიკვირდა, იმიტომ მე იმიტომ რომ არ უყურებდი ხა ჯერ გმირების სახელებიც არ ვიცოდი ბრაულერების უბრალოდ რა და უცბად რომ გაიჩიტა და კომენტარებში რომ წამოვიდა რომ 2000 თასამდე როგორ გაქვს რაღაცა მეთქი არ ვიცი თო ხო ანუ მაგრამ ეგ სკინი არის თუ თვითონ ბრაულერი იყო არ ვიცი იმიტომ რომ რა ქვია მაგას აი ქვესტებში რო ასრულებ reward 3 თუ რაღაცა რო არის, კარჩი, მაგას რო ასრულებ, მაგაში პირველი იყო დაინამაიკი, მაგრამ სკინის სახით იყო და ალბათ, რა ვიცი, არ ვიცი როგორ. მაგრამ რომელ ზოლზე გაქვს, ოქროს ზოლზე გაქვს თუ ჩოვლებრივ ზოლზე გაქვს? ოქროს ზოლზე მაქვს. ანუ ვინცაც Battle Pass-ი ნაყიდი აქვს, იმას მე მგონი დაინამაიკი ეყოლებოდა 2000-მდე. ჯერ კიდევ არაფერი არ მოგვიდია თაკო ჩემთვის. მე მგონი მაგარ ცუტპალას აზევზი ვართ. აი ცუდი ფეხი მოიტანე? არ ვიცი. ლივს აი რამდენი ხანი ვაგროვებდი ამ ყველაფერს, რამდენი ხანი და რამდენი ხანი ვითმენდი რომ არ გამეხსნა ვაფშე არაფერი და მითხრეს რომ ცოტა ყუთებში ნელა მიდიხარო, მაგრამ მინდა რომ დაუტყვე, იმიტომ რომ кейს ოპენინგი და ეს ყველაფერი ძალიან მაგრად მევასება. და რაღაცა დასაუბრეებდი და უფ, ეხლა აპგრეიდები წამოვა იმის დედავატირე. მე არ მე ყველაფერი დააპგრეიდებდი. და ხალხო, არ ვიცი, აი რატომ გიკვირთ ჩემი ლეგენდარი და ქრომატიკ ბრაულერები, არ ვიცი. დავიჯერე რომ მართლა ეგრე არ გიმართლებთ ყველას, რომ ანუ არა მოგდით იმენა არაფერი, ტიპმა ვიღაცამ დამწერა, ოპა. არაუშავს, ხდება ხოლმე ეს ხშირია ესეთი ტროლინგი. მამ ვიღაცამ დამწერა, რომ რაღაც 8000 თასზე ვარ და ერთი ლეგენდარიც არ ამყავს. ანუ თუ რაიმე პატარა დონაც არაკეთებ, თან რა ვიცი, Battle Pass-ი არა გაქვთ ელემენტალური, მაშინ არ მიკვირს, მაგრამ ჩემი აზრით ძალიან fair drop-ები არის. Ну, ნახოთ ახლა წინაზე, მაგალითად, რამდენიმე ბრაულერი ამოვაგდეთ. თუ საიდმე ვიდეოში დამრჩა ადგილი, შეიძლება ვიდეოს ბოლოს დავამატო ის кейს ოპენინგები და ის box ოპენინგები, სადაც ამომივიდა ქრომატიკები და ლეგენდარები, რაც კი რამე ამომსვლია. კადრს მიიღმა, ანუ ყველაფერს რეცლეიში ხო არ ჩავსვალდი არა.
O da, handahan aris khol, mero handahan quts moktsems handahan ragatsa free boxi aris magaziashi da ikidan an chromatics dagigdebs an ragatsas dagigdebs da shotashoros ama sheiloba daagdas. Nu ați simțit să boși pasam zot frumete, mă cuza beatboxing. Beatbox, ai? Vedi? O, e six ore bi, ar minta to. O, dar auzi, ra, manu, este tema, ar fi rocola pers, ho, verui repti, ra, ubrau chart out de home, screen recorders, o să-i lua sam sa hush, copil, ca uite, ragața, da, uite, wow, legendary, tu, mythic, brawleri, dar ragața, e mega meci, te-ai tiot. Ra, ima strapuia, mereu, ca să-i îmbrugos. Deneps ruart, o să strapi ruars. Jo, anu, bavshuri tamashi aris, magram realurat, itse rogor tema aris. Kho, realurat aris, ai ise chegzneba, rogorits tanki online-is tamashis dros mkonda ra. Anu isa rakuia, rom ragatsa brauleri qvas an tanki, sitqvaze magalitad ro avigot da imas akachaveb, khoaze khari mina aprakachkeb da ragatsa da magis mugami mag da magan shemitria, tore. Rogorts aseti didad es tamashi anu თავიდანვე არ მომწონდა რა. მამ ეხა უკვე რომ დაუმუღამე და რაღაცა რაღაცეები რომ მესმის უფრო მუღამში ვარ და მომწონს და რამე ხუაზე ხარ. Brawl box-ები ვაფშე არაფერს არ აქვს და ხალხი სხვათაშორის იძახის რომ brawl box-ები მაგარ ნაგავი box-ები არისო. დავეთანხმებით. მოკლედ დავეთანხმოთ. No problem. წინაზე ასევე მითხარით რომ ისაო რა ქვია, კამერა გაასწორეო და რაღაც, ანუ არ ვიცი თქვენთვის სად არის კომფორტული, მითხარით რომ მარცხენა ზედა კუთხეშიო თუ ქვედა კუთხეშიო, არ ვიცი, გადავხედავ კომენტარებს და იმის დამიხედვით დავამაგრებ კამერას. მაგრამ კამერას დიდად რა ვიცი, ხა აქ ისეთი არაფერი არ უნდა ჩანდეს ჩემი აზრით, რომ მაგრამ მე Big Box-დან მომიგდო ეს. რომელი? Legendary. აი გოგო, ხო? ხო. Nice. ჩემთან ვაფშე აღარაფერს აღარ აქვს. Всё, თემურა მიმენ ამოწურაო თავისი თემებიო და ნახე უკვე ბოლოში ვარ გასული. აუ, ხო არ მეღადავები, გული მწყდება. ერთი ლეჯენდა როგორ უნდა დავაგდოთ? კარგი რა. ან რაიმ. აჰა, მე თქვენაერ ბეძე დავდექი ხალხო რა, ანუ რაც პრო ბევრს თამაშობ, ეთყობა მით უფრო ჭირს და რამე ხუაზე ხარ. მეგაბოქსი მაქვს ერთი დარჩენილი და ძიო? ნიხუიასიბე. ვაფშე არაფერი არ დაგვიგდო მე მგონი დღეს. ერთი ბრაულერი გაასწობდა, მაგრამ აი, ოპა, ოპა, დავაი. აუ, კარგი, რა შენი დედა ვატირე, სამჯერ რა ციმციმა და იმენა არც ერთხელ არაფერი არ მოიტანა. ეს არა გვაქვს. ეს უნდა შეავსო. ეს უნდა შევავსო. Ну, ეს აჰა, კაი. ხოდა. King Lows skin-ი არის, ეს სხვათაშორის გმირი მეგონა მე. მაგრამ ბოდიში მოიხადეთო რა. კაი, ვინ დავააპგრეიდოთ ახლა ყველაზე ახლოს ვინ მყავს? აი. ესა? არა? ხო, მითიკ ისა, ქრომატიკებს დავააპგრეიდებდი, მაგრამ ეს ძალიან მაგრად მომწონს და Power Max. აჰა, დავაი, всё, Max-ი მაგრამ მოიხო და New Pin-ები დავითრიოთ. ესეც გვაქვს კიდე. ვაფშე, მოდი ყველაფერი Max-ზე გავუშვათ რა. Prime 5 ხوار დამჭა ჩემი კაი. ოუ! Shit, დამჭენია, მიდი რა გეხვეწები. ამ წეღანა მოაგდო ყვითელი, არ ამგონი ახლა ქაცინცინოს ამან. Mai să kide șeleva, i-o să vedem darcinini. Aram gornie. Ai! Ce wow, apșe gamo mi toebi, am tot ce gana arcean. Am ese imedis, imedis rogazelus, dar o cuteva mai în simedi, te haos, bicio, cu arata. New pin, da, vitriot, ok, unlocked, new pin, unlocked. Aha, ese Nicola Peri, da, unlocked. Უკვე აღარ აფერზე ხელის დაჭერა აღარ მწხვენია და აღარ მეშინია, ასე თქვათ. არა, მოკლედ Battle Pass-ი დავამთავრეთ. და რა ვიცი, მოდით აკო ჯემ ესა ჯემ გრაბი დავცხოთ. ფათაშორს ედგარს დახედეთ რა მოხუდა ედგარა. იმენა. ის მეორე ის არა მაქვს, რა ქვია მას, Star Power-ი თუ რაც არის, მაგრამ აყუთი მოიხო და ხო არ გადაოჩი. ოპა, всё, ეხა ამისი მარტო гаджеტი გვაკლია და всё, იმენა ხოძე ვარ. ნახე რა ერთნაირ ფერებში ვარ. დააკვირდი ორივე სტაფილოსფერი ყვითელში და რაღაცა. რა, ვინები არიან ჩემი კაი, მოუში. ოპა, ოპა, რა წიხლი წავიდა? აკო რა ხდება? მე უკვე მესვრიან. აი მე. ვარ გადავდო. ეს, აი და გამარტყო, ბატონო. ა არ შეიძლება იქე. შენც დაგაგდეს? ეხა კამერა იღებს და თემო ვეღარ უზრდელობს, თორე. აუ, იმენ. ბიჭო, წვეჩი. ეს მაგარი ცუდი ვიღაცა, ვიზარდია თუ რა, ჯანდაბა რა ვიცი. დაგაგდეს, აბა.
E, a, ești nahi, gănătură. Opa, o, e sa sa rebia. Ai, rete merem. Rite, ai, o, mi-o, mi-o acude, mi-o hovici. A, ceta. Op, op, op. O, ca e checi. Mocai, vin mocla, a, pasariera. Da, o, care vin, o, cola pe vin, mi-a ire, torme da magdeps. Au, foar gadau. Tako, și har mand. Da, uite, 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 uite. Sa gold. Uah, mohie, ikidan. Au, ramagari ragatsa aris, ai sa misi super, bicho, egreve arazgonebs ikidan. Edgar. Edgar, itro shevidodi kholme egreve ro dam, anu. Gadit, gadit, daiman, daiman, daiman. Cauzlot, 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 tizi, zi, zi, zi. Am pres, am pres? Sata și ori sunat. Sadam, sta da ina, hai tu ebi. Mai stata progresiv. Rogu rakete, pro, ima star player oba, sucuela turșii armes, mi se mine, sago. Ce martla ca e gasar tobi aris, anu real ura, tra prosta RT minus irat ce oam cine da sa și șrueba. Adi, sobi. A, a, kedele copila, sago, brat. Știu, avire, avire, normal. Și o trei memac, magra, meha, o trei rom memac, me vei așa modi oare, se... An... Agresiul brzola și hoaze. Îmi tărăm meșinierul, ar dau cargo, dar ame! Au, tigi turme țină, me țin nu copilua. Veni, chiba, nu, dar ame. Ah, te va boșco. Holy crap. Au, Frankenstein, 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 eu? Foarte dobce. Ai te scăpat? Mi-i dag de dag de. Masco și eu e kit hack. Camera era uiți maximal ura 200 de troi se temar. Mama nu hoază de chartule bi vartori ve. Vamacme. Asta era ghițau ce. Da, uai, da, uai, da, uai, da, imale, da, imale, tacu. Da, imale, nu hați ich la permițu de bi mainți. Turbo time, da, ai mudit acum de două ori. Ii dau acum de mai țif. Ii, si, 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 mă Frankenstein, mă uit. Mudiac, mudiac, queen. Showdown, ca să showdown. Showdown, mi-a showdown. Rașu, așa, showdown, swap și Jam Graves de Ward. Hello, pop, people, wake up. Oazeha. Sau arau de tai ce-mi joystick ism hares, sa-i dana smart brawlers, ik dau adep camera, sroanu arșegeșal. Iseu star player, iha raga, ete amistana. Au, ima znahe, jgui tie bereba, scuiri da. La tipia. E gahali, ia uapșe vin. Da sa-i dana treulu pe nama. Edgar, cu haos dau ai. Edgar, cu haos, mama, ara persa rachete, pse Edgar, da, magdes e greu. Mi-ați magdes. Au es eso, John, definirea ce. O, es ghițo, sragați în mie, și racu ea, tauis tornado și... E, da, e puci, chitam, cam o mihta! Ce-a tăla? Dau țin arde, tot, dau... Taco, mă gzde ven, ce mic? Visa. Mă gzde ven, era ucâna, netgari, mă gzde, da, sandwich, et tipi, huarga, dau. Easy win, taco, easy win, easy win, easy win, income. Aga strafet, opa, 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 gamodit, gamodit, aga strafet orive imina. Aha, davai. Nahe era suporti var, hu ar gada obce. Kak raz es aris, čemi sa moment. No. Planetario, mongles, temo mongles. Au, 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 gaikec, gaikec, mohie. Ha, ha, tipike da zda je taka. Raukna tako, vecade. Vecade, anu, me čem se orsac dauka. Es, pučgepši. Ki Edgar, da mi vam mici hlas, eha, magra, maga sa rauks, džemebi. Džemebi, jak imas. Mă da, ha mi-o adgebi de gaupis, da. Ultimul meci. Ocean, hoșim, magis imedima. Sandwich, Edgar, ți-mi adus? Ha mohia, kidan? High play, mena! High play, high play, da. Ah, e scrage mi-a wahi, da, mă ucheste, huar gadau, ce mica, iragine, e tir. Hondes, a, bazaria. A, wahara, kahara, kahara, kahara. Mohia, tacu.
Ai magari superi, iac de da spit sau aramas, Maxi, ar zan magari. Cata ara ogon s-chem, anu ez brauler. Is Maximusia. Am agdeps. E da ca boi. E? Mă uiget. E ca vina star playeri. TG, star player, ce mic ai. Porca dau. Nu This guy is a 30 years old kid. So, so proceed and stop recording, start rendering. 3 saptis. Imedia, ai seamune, trauci. Ziritadat, erti suli, mkonda rom, ubralot mechvene bina, anu tamim taure bina, ez battle pass-i, ra? Da, gamexna ez ola uti. Khoaze, battle pass-i, ea brawl pass-i, upros zorat. Tkuentan liko, Temur Guardze, tako, da, imedia, ai seamune, tu ideoti, moval she khodramde. Tu mo gindat ro, tako, gideo gamuchides kholme, brawl stasis videoebshi, rauci. Da like-e dan ravici an momtserit komentarebshi an ragatsa da ravi mains ertat tvtamashobt da barem ertat gavertobit kholme tkuentan ertat aba he aba ho da ara braulerebis mi brauler bechavebo da ar da gavizldet ravi ragatsa qovel ragatsaze anu qovel jerze akha ragatsas vigoneb kholme avi moklet zavetit kargat